ამერიკული ფორბსი აქვეყნებს ინფორმაციას, რომ ბრაზილიის ციფრული ბანკი, სახელად ნუბანკი, ნუბანკ, ემზადება აქციების საჯარო განთავსებისთვის და ეს მოხდება 2022 წლის დასაწყისში, როცა ნუბანკი ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე გავა და კონფიდენციალური წყარო ადასტურებს, რომ ფასიანი ქაღალდების და საბიჟო საქმიანობის კომისიის შესაბამისი ფორმა უკვე შევსებულია სპეციალური ნებართვისთვის საჯაროდ აქციებით ვაჭრობის შესახებ. არადასულ რაღაცა 8 წლის წინ, დიახ, 8 წლის წინ ნუბანკის დამფუძნებელს, პროფესორად ნუბანკის დამფუძნებელმა დევიდ უელსმა, უელსესმა მიიღო თავისი ყოფილი ამ საქმეებისგან, ანუ სადღაც მუშაობდა სეკოია კაპიტალისგან, 1 მილიონი დოლარი. და ეს 1 მილიონი დოლარით ნუბანკი ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ ნეობანკად ჩამოაყალიბა 8 წლის განმავლობაში, რომელმაც მხოლოდ 2021 წლის პირველ ნახევარში 716 მილიონი დოლარი შემოსავალი დააგენერირა, ისიც მხოლოდ პირველ 6 თვეში. კომპანიას 9.5 მილიარდი დოლარი ჩადო სტუპთა ინვესტიციის სახით Berkshire Hathaway-ის დამფუძნებელმა Warren Buffett-მა, რამაც ნუბანკის წინასწარი ღირებულება 30 მილიარდ დოლარამდე გაზარდა და ის მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებულ ნეობანკად აქცია. მას მოსდევს Klarna, ეს შვედური ფინტექ სტარტაპია, რომლის ღირებულება 2021 წლის ივნისში შეფასებული 55.5 მილიარდ დოლარად იყო და მესამეზია Revolut-ი, მას ბევრი სხვადასხვა დამფუძნებელი ყავს, მათ შორის უკრაინელი ვლადიაცენკო და Revolut-ი შეფასებულია 33 მილიარდ დოლარად, თუმცა ყველანაირი წინასწარი მონაცემით ნუბანკი მაგრად დაიქოქა და დაგეგმილი გასვლით IPO-ზე ნუბანკის აქციების ფასი ავა 55 მილიარდ დოლარზე, რაც რეკორდულად მაღალი IPO იქნება. ამისთვის მათ დაიქირავეს კონსულტანტებად ბირჟაზე გასასვლელად და ზოგადად ამერიკულ ბაზარზე, ამერიკული ბაზრის სრულად დასათვისებლად Morgan Stanley, City Group-ი და Goldman Sachs-ი. არენანება შენ ხარ ჩემი ბატონი და თავის საბჭოში წევრად მოიწვია ბრაზილიელი პოპ-არტისტი ანიტა. ხო, ესეც წელს ივნისში მოხდა ნუბანკის საბჭოში ანიტას წარმოდგენა. ანიტა კარგად იყოს და ნუბანკის ბორდზე. ბოლოს თლათ თუ არ ვწდები, აი ამ ზაფხულს იყო, მიიწვიეს თლათ მუხტარ კენტი. მუხტარ კენტი Coca-Cola-ს ყოფილი გენერალური დირექტორია და სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე, ძალიან დიდი ავტორიტეტია სამეწარმეო წრეებში. ამბობენ თემურ ჭყონიას მაკაცის არისო, რა გითხრათ აბა, მე არ ვიცი. ერთი რაც ვიცი დანამდვილებით, რომ ჭყონია დილის 7.5-ზე ყოველ დილით საუბრობთ ხოლმე და მე სულ გამოხნევებელი ვარჯიშით არის დაკავებული. ყველას ჯანმრთელობას და ბედნიერებას გიცურებთ. გადავედით შემდეგ თემაზე. რუმინეთი ახერხებს და 1.06 მილიარდ დოლარად გამოისყიდა ამერიკული კომპანია Exxon Mobil-ის წილი რუმინეთმა. 50%-იან წილზე არის საუბარი და შავი ზღვის გაზის საბადოში სახელად Neptune Deep. ამ საწარმოს მართვას კი სრულად გაუძღვება კომპანია UMV Petrom-ი. ეს ნასყიდობა დადასტურდება მას შემდეგ და 1.06 მილიარდ დოლარის გადახდას მოხდება მას შემდეგ, რაც რუმინეთის სახელმწიფო კომპანია რომგაზის აქციონერები დაადასტურებენ ნასყიდობას და შესაბამისად უკვე ეს ყველაფერი გაფორმალურდება. შეგახსენებთ, რომ საქმიან საზოგადოებას, რომ ეს ის კომპანიაა, რომელიც საქართველოში შავი ზღვის შეუფზე ნავთობის ძიებისა და მოპოვების სამუშაოებს ახორციელებს, რომელიც, ანუ რუმინული კომპანია ნოემბერი პეტრომი, რომელიც თავის მხრივ ავსტრიაში ბაზირებული საერთაშორისო ენერგო კომპანია ნოემბერი ჯგუფის წევრია. ამასთან, ანუ რუმინულ კომპანიასთან გაფორმებული კონტრაქტი, რომელიც გულისხმობს შავი ზღვის კონტეინერულ შელფში მთლიანი ფართობი 5282 კვადრატული კილომეტრი არის, 25 წლის ვადით გეოლოგიური და გეოფიზიკური მონაცემების მოპოვება, შეძენას, დამუშავებას და ხელახალი ინტერპრეტაციას ნავთობის და გაზის მოსაპოვებლად ითვალისწინებს.
საქართველოს მთავრობამ ნავთობისა და გაზის რესურსების სარგებლობის გენერალური ლიცენზიის მოსაპოვებლად აი შავი ზღვის პირველი და მეორე სალიცენზიო პირველ და მესამე სალიცენზიო ბლოკზე ღია საერთაშორისო ტენდერი ჯერ კიდევ 2020 წლის 22 ივნის ჩაატარა, რომლის დროსაც პირველ სალიცენზიო ბლოკზე გამარჯვებულად გამოცხადდა სწორედ ავსტრიული ნავთობკომპანია ნოემბერი ჯგუფის წევრი კომპანია ნოემბერი პეტრომი. ნოემბერი პეტრომ ესეი. Და ტენდერში გამარჯვებული კომპანია, როგორც გითხარით, განახორციელებს 2 და 3 განზომილებიანი საძიებო სეისმო სამუშაოებს. ბოლო ეტაპზე კი დაიწყება ბურღვა. ბურღვის ეტაპის ღირებულება ცხადია დამოკიდებულია კვლევის შედეგებზე და ანალოგიური პროექტის ღირებულება რუმინეთის ტერიტორიულ წყლებში არსებული დომინოსაბადოს აღმოჩენა მაგალითად რომელიც სწორედ ნოემბერს უკავშირდება მილიარდ ნახევარი დოლარი დაჯდა და შავი ზღვის აუზის ქვეყნებში სამუშაოების ოპერირების განხორციელება ეს ხდება თურქეთში, რუსეთში, ბულგარეთში, რუმინეთში, უკრაინაში და ამ ძებნაძიების შედეგად აღმოჩენილი ნახშირ წყალბადების დიდი საბადოები რუმინეთსა და უკრაინაში ძალიან ახლოსაა კომერციულ აღმოჩენასთან ასევე ბულგარეთი, სადაც ნოემბერი პეტრომი იქაც ოპერირებს, სწორედ ის კომპანია, რომელიც ჩვენთან არის წარმოდგენილი 2005-19 წლებში გადასახადის სახით აღნიშნულ კომპანიას რუმინეთში გადახდილი აქვს 30 მილიარდ ევროზე მეტი. Და გასული წლის ივნისში ნოემბერი პეტრომ BMG-ს სხვათაშორის წერილობით უპასუხა, რომ საქართველოს სანაპიროსთან ენერგორესურსების ძებნაძიების სამუშაოების დაწყება შავ ზღვაში მათი ოპერაციების გაფართოების სტრატეგიის ნაწილს წარმოადგენს. ასე რომ ვართ კავშირზე ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან და ესე კანტიკულად შემორჩენილ ინვესტორებთან და დიდი იმედი მაქვს რომ ეს კომპანია დადებს შედეგს შავი ზღვის შელფში. მანამდე კი გეტყვით რომ 2021 წლის 8 თვის მონაცემებით საქართველოს 26000 ტონა ნედლი ნავთობი და 14 მილიონი კუბური მეტრი გაზი მოიპოვა. ეკონომიკის სამინისტროს ნავთობისა და გაზის სააგენტოს ინფორმაციით წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ნავთობის მოპოვება არის გაზდილი 36%-ით და ამჟამად საქართველოში ნავთობის ძებნაძიებისა და მოპოვების სამუშაოებს სახელმწიფოსთა გამფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე მათი მონაცემებით სულ 11 კომპანია ახდენს და თითოეული მათგანი საერთაშორისო ტენდერის მეშვეობითაა შერჩეული და ისინი 25 სხვადასხვა სალიცენზიო ხელშეკრულებით მუშაობენ. ნავთობისა და გაზის სააგენტოს ინფორმაციით წელს ნავთობის მოპოვების ზრდა კომპანიების მხრიდან ახალი ტექნოლოგიების კერძოდ ჰორიზონტალური ბურღვის ასევე სამგანზომილებიანი სეისმური ძიების პროცესებმა განაპირობა და მოპოვების ზრდის მიუხედავად საქართველოში მოხმარებული ნავთობპროდუქტების უდიდესი ნაწილი დაახლოებით 98%-ამდე კვლავ იმპორტირებული რჩება. აღსანიშნავია, რომ საქართველოში მოპოვებული ნავთობი მთლიანად ადგილზე ორ გადამამუშავებელ ქარხანაში მიემართება და იქვე გადამუშავდება და 2020 წელს ჯამში რო აიღო მთლიანად იყო გადამუშავებული აგერ ხედავთ 28437 ტონა ნავთობი. რაც შეეხება 2021 წლის სამი კვარტლის მონაცემებს, სულ გადამუშავებულია 28932 ტონა ნავთობი, რაც მკვეთრად აღემატება 2020 წლის სამი კვარტლის მონაცემებს, მაშინ 19000 ტონა იყო. და შეგვიძლია აღნიშნოთ, რომ ნავთობის გადამუშავება მომატებულია 47%-ით და 2021 წელს, ანუ აი ამ სამ კვარტალში გადამუშავების შედეგად მიღებული იქნა ნაფტა, აი აქ არის სრული ჩამონათვალი. ნაფტა ეს არის 3023 ტონა, 6404 ტონა ბენზინი, 12651 ტონა დიზელი და 12426 ტონა მაზუთი. ბიტუმზეც არის ასევე საუბარი, რომელიც არის მიღებული 386 ტონა. ეს არის ნათქვამი ნავთობისა და გაზის სააგენტოს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. ეს ნიშნავს ჩვენს მონაგარს, ჩვენს მიერ მიღებული ნავთობიდან და მისი გადამუშავებიდან. ხო, საქართველოს პარლამენტის წევრი, იმავდროულად ჯანმრთელობის დაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარეს დიმიტრი ხუნდაძეს მიაჩნია, რომ ქართულ ოცნებას ძალიან რთულ ვითარებაში უწევს ქვეყნის მართვა. მის წინაშე მდგარი ძირითადი გამოწვევები არ არის მხოლოდ ადგილობრივი ეტიოლოგიის, მისი მართველობის პერიოდს დაემთხვა მსოფლიო ეკონომიკური კრიზისი, პანდემია,
და ნაციონალური მოძრაობის ეპიდემია, რომელსაც ტვინდემის საფრთხე აქვს, ციტირებ პარლამენტარს და მასზე მოქმედი ეგზოგენური ფაქტორებიც არ არის შემთხვევითი. აცხადებს დიმიტრი ხუნდაძე, ეს ეგზოგენური ეთყობა საქართველოს ეროვნული ბანკის განცხადებებიდან დაიწალა, ბატონმა პარლამენტარმა რაღაც სუპერ მუტირებული შტამი მივიღეთ მისი ამ განცხადების მოსმენისას. მე სიმართლე გითხრათ, არ ვიცი. როგორი პედიატრია, ან ზოგადად ექიმი, ბატონი დიმიტრი ხუნდაძე, მართლა ვერაფერს ვერ გეტყვის, გარდა ერთისა, რომ ყველას ბატონი დიმიტრის ჩათვლით და მის ოჯახობას ისე ჯანმრთელობას უსურვებ, რომ არასდროს დაჭირდეს არც მისი პედიატრიული პრაქტიკის გამოყენება და არც მისი კოლეგების. თუმცა მსურს თქმა, რომ აი ამ ვითარებაში, როცა ქვეყანას 70 ადამიანზე მეტი ეღუპება დღეში ეპიდემიისგან. ფორმალურად თუნდაც საპარლამენტო მართველობის ქვეყანაში მისი კომიტეტი, რომელიც პასუხსაგებს ყველანაირი საკანონმდებლო დათმის პირობებში, როცა საოპერაციო პასუხისგებლობა გადასული არის აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, სად გახსენდებათ აი ერთი სერიოზული საპარლამენტო საკომიტეტო მოსმენა, სადაც ხალხის რჩეულები, საქართველოს პარლამენტის წევრები სერიოზულ ინფორმაციას და მსჯელობას გამართავდნენ ან მოიცმენდნენ ჯერ და მერე გამართავდნენ, ნუ შეეცდებოდნენ მაინც გაემართათ პანდემიის თემაზე. და თუ გახსენდებათ ესეთი რამე, მე მიჭირს ახლა ესეთი რამე გავიხსენო, მიუხედავად იმისა, რომ ცდილობ არ გამომჩეს ამ თემასთან დაკავშირებით არაფერი და არ მახსენდება საპარლამენტო კომიტეტი, სადაც იქნებოდნენ მასპინძლის როლში და მასპინძლის როლში ბატონი ხუნდაძე და მისი აპარატი და ასევე მისი კოლეგა დანიშნულებისამებ მოწვეული იქნებოდა ქალბატონი ტიკარაძე, მისი სამსახურები, მოადგილეები. მე არ მინახავს ესეთი განხილვები, სადაც წარმოდგენილი იქნებოდნენ NCDC-ის წარმომადგენლები, ექიმები, სამედიცინო საზოგადოება. სამედიცინო საზოგადოება, რომელიც ამ მთავრობას ფაქტიურად სრულად გამოთიშული ყავს აი ამ პროცესებიდან და ელემენტარულად თუნდაც საკონსულტაციო სივრცისგან, რათა მათი მოსაზრებებიც მოისმინოს სხვადასხვა თემატიკაზე. აი ამგვარი განცხადების კეთებისას ალბათ უპრიანი იქნებოდა წინარე დაფიქრება, რომ არსებული ჩავარდნა პანდემიასთან ბრძოლაში სრულად და ცალსახად გადის დღევანდელ მართველობაზე. და ეს არის თემა, რომელსაც ვერც ერთი დღის წესრიგი და პერსონალები ვერ ჩაანაცვლებენ ან შეცვლიან ვერც ერთ ვითარებაში. პანდემიის მართვა ჩავარდნილია ყველა ეტაპზე დაწყებული ეგრეთ წოდებული ლოკდაუნებიდან, ანუ დაკეტვებიდან და მერე უკვე მიშვებულ ვითარებაზე, როცა ორმა მთავრობამ საქართველოს აი ამ პარლამენტის, აი ამ კომიტეტის პირობებში, ერთი და იგივე კომიტეტის პირობებში ორმა მთავრობამ ჯერ ჩაკეტა და შემდეგ სრულიად მომზადებელმა გახსნა საზღვრები, ისე რომ არათუ აცრების დაორგანიზება, ვაქცინებიც კი არ იყო საქართველოში ჩამოსული, გზაშიც იყო, არ იყო მგონი, რომელიც ამ კომიტეტმა და მისმა წევრებმა აი ამ სიმართლეს და აი ამ რეალობას უნდა გაუსწორონ თვალი. და არაპოლიტიკური განცხადებების კეთება რაღაცა გაუგებარი კალკულაციით და სირთულეებისა, ფლაში, რომელიც ნამდვილად არ არის თქვენი ძლიერი მხარე. თუმცა ჩემ და სამწუხაროდ ექიმების ნაწილთან ერთად დიახ, გაიწაფეთ რომ ხალხს აბრალებთ იმათ, რაშიც ცალსახად დამნაშავე ქვეყნის მართველობაა და არა ხალხი. დიახ, გულისხმობ აცრებს, გულისხმობ იმუნიზაციას, რადგან ხალხმა, რომელმაც დაკარგა თქვენი ნდობა და გეტყვით პირდაპირ, რომ თუ არიცით აი ამ დასასრულისკენ ჩემი ამ ნაწილის, მაშინ გეტყვით, რომ გამორიცხული ამ პანდემიის დამარცხება თუ არ იქნება ნდობა პაციენტს, ანუ მოსახლეობას და მთავრობას, ანუ ქვეყნის მოსახლეობაზე, ჯანმრთელობაზე პასუხისგებელ შორის. ამის შანსი არ არის. სახლის კართან რომ დაალაგოთ ძვირადღირებული ვაქცინები, არ მოხდება მისი ათვისება, რადგან ადამიანებთან მუშაობა და ინდივიდუალური ახსნებია საჭირო და არა მათი დამონათება ან დადანაშაულება უპასუხისგებლობაში. უპასუხისგებლობა, რომელიც ყოველთვის თავიდან მოდის, როგორც თევზი ყოველთვის თავიდან ყარს. ამასობაში გაგანია
ვირუსების ძინვარებისას დმანისის მუნიციპალიტეტში, სოფელ ორუზმანში, პირველყოფილი ადამიანების ახალი კერა გამოვლინდა. Expeditions general sponsor, მინდა გითხრათ არც მეტი დანაკლები საქართველოს ბანკია, როგორც წესი ბანკი საკმაოდ ისეთი გამორჩეული მე ვიტყოდი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში და ეს კომპანია ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი პროექტების და აღმოჩენების ძალიან აქტიური მხარდამჭერია და აღმოჩენილი არტეფაქტების მიხედვით საუბარია 1.8 მილიონ წლის წინანდელი ეპოქის ადამიანების წინაფარზე, ცხოველებსა და გამოყენებულ იარაღებზე. მოკლედ აი ამ საინტერესო ამბავზე ეხავსლათ თათია კაკიაშვილი გვიამბობს. ეს მანისის მუნიციპალიტეტის სოფელ ორუზმანში ჩატარებული ექსპედიციის დროს აღმოჩენილი არტეფაქტების ნაწილია. Ტერიტორიაზე ჰომინიდების, ანუ პირველყოფილი ადამიანების გავრცელების ახალი კერა გამოვლინდა. Უნიკალური აღმოჩენა 1.8 მილიონ წლით თარიღდება. Артефактები კი ჰომინიდების ახალი ნიშანწყალია საქართველოში. Экспедиციის генераლური სპონსორი საქართველოს ბანკია. Როგორც წესი, ბანკი, როგორც მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე კომპანია, ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი პროექტების და აღმოჩენების მხარდამჭერია. Экспедиციის შედეგად ამ დროისთვის უკვე აღმოჩენილია 30-ზე მეტი არტეფაქტი, განამარხებული ცხოველები და იარაღები, რომლებსაც პრეისტორიული ადამიანი ნადირობისთვის და საკვების დასამუშავებლად იყენებდა. Ზეზვას და მზიას დღეს საქართველოშიც და მის ფარგლებს გარეთაც ყველა იცნობს ორუზმანის ექსპედიციის არტეფაქტების საბოლოო შესწავლის შემდეგ კი ჩვენ დაზუსტებით გვეცოდინება 1.8 მილიონ წლის წინ ცხოვრები ადამიანების წინაპრები არიან თუ არა ზეზვას და მზიას თანამედროვენი. ორუზმანის აღმოჩენა მოწმობს, რომ საქართველოს ტერიტორიაზე ჰომო ერექტუსები უფრო ფართოდ და უფრო დიდი ხნის განმავლობაში იყვნენ განსახლებული, ვიდრე აქამდე იყო ცნობილი. შესაბამისად, აღმოჩენა ქართული მეცნიერებისთვის კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯია. აფრიკის გარეთ ორუზმანი წარმოადგენს კიდევ ერთ-ერთ ახალ უძველეს ძეგლს, რომელიც მდებარეობს ევრაზიის ტერიტორიაზე, კერძოდ კი სამხრეთ კავკასიაში, საქართველოში. ორუზმანი მოწმობს, რომ საქართველოს ტერიტორია ადრეული ჰომინიდების მიერ, აფრიკიდან გამოსული ჰომინიდების მიერ იყო საკმაოდ დიდ ფართობებზე ათვისებული. ესე იგი, ეს უკვე ჩვენ გვეუბნება იმას, რომ როგორც ჩანს აღნიშნულ პერიოდში დაახლოებით 1.8 მილიონ წლის წინ ჰომინიდებისათვის კარგი საცხოვრებელი გარემო იყო საქართველოს, სამხრეთ საქართველოს ტერიტორიაზე. აქამდე დმანისის აღმოჩენამ კაცობრიობის წარმოდგენა ჰომინიდების მიგრაციის შესახებ შეცვალა. მანამდე მეცნიერები ფიქრობდნენ, რომ ადამიანმა აფრიკა მილიონი წლის წინ დატოვა. ორუზმანის აღმოჩენამ კი კიდევ უფრო გააფართოვა მეცნიერების არსებული ცოდნა. ჩვენ ვიპოვეთ ქვის იარაღები, ეს არის დასტური უძველესი ჰომინიდების აქტივობის, ანუ ცხოვრების კვალის აღნიშნულ ძეგლზე. Სწორედ ეს ამ იარაღებმა განსაზღვრეს ის ამბავი, რომ ჰომინიდები ბინადრობდნენ კონკრეტულად ამ ადგილას და ეწეოდნენ გარკვეულ ცხოვრებას, მაქონათ გარკვეული ცხოვრების წესი. ეს იყო შემგროვებლობა, ნადირობა, რა თქმა უნდა, იქ იარაღებია, რომელიც მოწმობს, რომ ისინი ჭრიდნენ ამ იარაღებით საკვებს, ცხოველს ატყავებდნენ და მიირთმევდნენ ამას. ამის გარდა ჩვენ გვაქვს საკმაოდ მდიდარი ფაუნა, ნუ ჯერჯერობით 8 სახეობის იდენტიფიცირება მოვახდინეთ. ეს არის ხმალკბილა ვეფხვი, რომელიც ამიერკავკასიაში 1.5 მილიონ წლის წინ გადაშენ და ჩვენ გვაქვს ირემი, ჩვენ გვაქვს ცხენი, ჩვენ გვაქვს პილო. მართალია, ამ დროისთვის ექსპედიციის წევრები აღმოჩენილი არტეფაქტების თარიღს თამამად დასახელებენ, თუმცა კვლევები ჯერ დასრულებული არ არის. საბოლოო დასკვნებისთვის კი საჭიროა დიდი რესურსი. სოფლიოსთვის ამ უმნიშვნელოვანეს არქეოლოგიურ აღმოჩენაში საქართველოს ბანკის როლი ექსპედიციის წევრებისთვის გადამწყვეტი აღმოჩნდა. ბანკის ფინანსური მხარდაჭერით მკვლევარების ჯგუფი, რომელმაც ორუზმანის არქეოლოგიურ ლოკაციაზე უმნიშვნელოვანესი აღმოჩენა გააკეთა, ადამიანის ევოლუციის ისტორიის შესწავლას გააგრძელებს. საქართველოს ბანკის მეშვეობით ჩვენ მოახერხეთ დაგვეწყო და ფაქტიურად გადავხურეთ ძეგლი, ანუ მოხდა ძეგლის გადახურვა, ანუ ძეგლის აღმოჩენიდან სულ რამოდენიმე თვეში. ეს ნიშნავს იმას, რომ პირველ რიგში ძეგლი იქნება დაცული, ესე იგი ყველანაირი ბუნებრივი მოვლენისაგან, ის იქნება წვიმა თუ მზე თუ გამოფიტვის სხვა აგენტები, ბუნებრივი აგენტები,
და ასევე შესაძლებლობა გვექნება ფაქტიურად ნებისმიერ ამეთში, წვიმაში თუ ქარში, რომ გაგრძელდეს ძეგლზე სამეცნიერო მუშაობა, ისე რომ არ დაზიანდეს ძეგლზე არსებული მონაპოვრები. Მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე ბიზნესების მხრიდან მეცნიერებასა და განათლებაში დაბანდებული თანხა მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე გონივრულ ინვესტიციად მიიჩნევა, რომელსაც სხვადასხვა სფეროს განვითარებისთვის დიდი შედეგების მოტანა შეუძლია. სწორედ ამიტომ საქართველოს ბანკის წვლილი და მონაწილეობა საქმეში, რომელიც ჩვენს ქვეყანას მსოფლიო რუკაზე მონიშნავს როგორც საინტერესო არქეოლოგიური აღმოჩენების მქონეს, უმნიშვნელოვანესი და დასაფასებელია. Сул мале минда შემოგთავაზოთ მარიამ ადამიანის მორიგი სიუჟეტი ფრინავ ტაქსებთან დაკავშირებით. მანამდე კი აკაურის ახლეები მაქვს. ევროკარ ჯორჯია 1 წლისაა კომპანიაში. ყველაზე დიდი ცვლილებები მაშინ დაიწყო, როცა პანდემიის გამო სხვები ძირითადად გადარჩენისთვის იბრძოდნენ და ნუ ცხადია განვითარებაზე ნაკლებად ფიქრობდნენ. დღესდღეობით ევროკარ ჯორჯია საავტომობილო ინდუსტრიასთან დაკავშირებულ სამ ძირითად სერვისს აერთიანებს. უფრო ზუსტად, რა მომსახურებებს თავაზობს კომპანია მომხმარებლებს, აქაც თათია კაკიაშვილს დავიხმარ და მის ვიდეო ისტორიას შემოგთავაზებთ. ევროკარ ჯორჯია საქართველოს ბაზარზე უკვე 1 წელია ოპერირებს. კომპანიის მომსახურება გულისხმობს ავტომობილით, მძღოლით და შესაბამისი აღჭურვილობით სხვადასხვა კომპანიის თანამშრომლების ტრანსპორტირებას ნებისმიერი მიმართულებით. როგორც ევროკარში განმარტავენ იმისთვის, რომ პროცესი მომხმარებლებისთვის კიდევ უფრო მარტივი და კომფორტული გამხდარიყო, შეიქმნა სპეციალური ვებ-პლატფორმები, მობილური აპლიკაციები და სხვა თანამედროვე ციფრული ინფრასტრუქტურა, საიდანაც კომპანიის თანამშრომლებს შეუძლიათ დაჯავშნონ ავტომობილი მათთვის სასურველი დროით, ხანგრძლივობით და სასურველ მისამართზე. კომპანია დაარსდა 2019 წელს, თუმცა 2020 წლის 1 ივნისიდან გავხდით ევროკარის ექსკლუზიური წარმომადგენელი საქართველოში და კომპანია ოპერირებს როგორც ევროკარ ჯორჯია. ჩვენ გვაქვს სამი მთავარი მიმართულება: ეს გახლავთ დღიური გაქირავება ტურისტებზე და ასევე კორპორატიული მიმართულებით საოპერაციო ლიზინგი და სატრანსპორტო მომსახურება. კომპანია ყოველდღურად იზრდება, ამ წუთას 300-მდე ავტომობილი ყავს ჩვენს ავტოპარკში, ვასაქმევთ ძალიან ბევრ ადამიანს და არ ვაპირებთ გაჩერებას პირიქით, კიდევ და კიდევ უფრო მეტად ყოველდღურად ვიზრდებით და ვაპირებთ, რომ გავიშალოთ მთელი რეგიონის მასშტაბით. სატრანსპორტო მომსახურების ღირებულება ფიქსირებულია და მოიცავს ავტომობილების შეძენას, მათ სრულ სერვისს, როგორც გეგმიურს, ისე არაგეგმიურს, მძღოლის მომსახურებას, საწვავის ხარჯს დაზღვევას, GPS სისტემას, საზღვრის კვეთის ნებართვას, საბურავების სეზონურ ცვლილებას და შეიძლება ითქვას, რომ სრულ, ეგრეთ წოდებულ ფლიტ მენეჯმენტს. ძირითადი ბენეფიტი ამ მომსახურებას გახლავთ ის, რომ მომსახურება ხდება ახალი ავტომობილებით, სერტიფიცირებული, დატრენინგებული მძღოლებით. მუდმივ რეჟიმში პერსონალური მენეჯერი არის მზად, სრულად დაეხმაროს ნებისმიერი საკითხის მოგვარებაში. მოქნილი არის დისპეჩერიზაციის პროცესი, მოქნილი არის რეპორტინგის ნაწილი, რაც კომპანიებს უადვილებს მართონ კონტროლონ ეს მთელი ციკლი მომსახურების. ევროკარ ჯორჯიას ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ პროექტის დანერგვაში საქართველოს ბანკმა მნიშვნელოვანი როლი შეასრულა. საქართველოს ბანკის სატრანსპორტო მომსახურების პროექტის ფარგლებში ევროკარმა შეიძინა 70-მდე ავტომანქანა. გამოცდილი სერტიფიცირებული მძღოლები კი მთელი საქართველოს მასშტაბით უზრუნველყოფენ ბანკის თანამშრომლების უსაფრთხო და შეუფერხებელ გადაადგილებას. ფრინავი ტაქსების ამბავი თუ კი აქამდე ჯერ კიდევ ფანტასტიკის სფეროს გვეგონა, ახლა ზუსტი თარიღის დასახელება შეგვიძლიაო, ასე უწყება ჩვენი რეპორტერი მარიამ ადამია, როცა ტაქსით სარგებლობის შესაძლებლობა მოგვეცნებათ და მეცნიერების აზრით ფრინავი ტაქსები 2025 წლისთვის იქცევა სრულ რეალობად და აპარატებს შეეძლებათ მგზავრების გადაყვანა სრულად უსაფრთხოდ ჰაერში. დღესდღეობით სტარტაპებში უდიდეს ინვესტიციებს დებენ ბიზნეს მისაღწევად და მსოფლიო 50-ზე მეტი საწარმო ავითარებს ფრინავი მანქანების პროტოტიპებს. ასევე არის ვარაუდები, რომ ფრინავი ტაქსები იქნება საკმაოდ მომგებიანი ბიზნესი, რადგან ამ სერვისით
შეძლებული ადამიანები ისარგებლებენ, რა წერენ უცხოურ მედიაში და როგორი მოლოდინებია. აბა ვნახოთ ერთი მარიამ ადამიანის დაპირებული სიუჟეტი. Უკვე დიდი ხანია სამყარო მფრინავი მანქანების შექმნაზე საუბრობს, თუმცა 2021 წლის მიწურულსაც კი ეს თითქოს ფანტასტიკის სფეროდ გვეჩვენება. Არა და უპილოტო მფრინავი აპარატების შექმნაში, რომელსაც შეიძლება მგზავრთა გადაყვანა უსაფრთხოდ უდიდესი ინვესტიციაა ჩადებული და როგორც მეცნიერები ამბობენ, ეს რთულად დასაჯერებელი სიახლე მალე ჩვენი რეალობა გახდება. ახლა გავცეთ მთავარ კითხვასაც პასუხი. როდის შეუძლებთ მფრინავი ტაქსებით სარგებლობას? თანამედროვე სამყაროში განსაკუთრებით მეგაპოლისებში ადამიანები ყოველდღიურად იტანჯებიან დაუსრულებელ საცობში დგომით. ამიტომ არ წყვეტენ ოცნებას მანქანებზე, რომლებიც ჰაერში შეძლებენ გადაადგილებას. სპეციალისტების თქმით, მოწყობილობა პირველად 2025 წლისთვის იქნება ხელმისაწვდომი, ხოლო უკვე 2015 წლისთვის მფრინავი აპარატების ბაზარი 25 მილიარდი ამერიკული დოლარის ოდენობის იქნება. ამიტომ გასაკვირი არ არის, რომ ინვესტორები მსგავსი პროექტებით სულ უფრო მეტად ინტერესდებიან. ასეთი მანქანის ერთ-ერთი მოდელი ვერტიკალური ასაფრენი აპარატი ევტოლია, რომელიც აღჭურულია ელექტროძრავებით, რათა თავიდან აიცილონ ნახშირორჟანგის გამონაბოლქვი. 50-ზე მეტი საწარმო მთელს ფლეში ავითარებს მანქანების რამდენიმე პროტოტიპს, რომლებსაც შეუძლია 20-მდე მგზავრის გადაყვანა. ერთ-ერთი მათგანი ასევე თურქული სტარტაპი Earcar. სტამბოლში დაფუძნებული ეს კომპანია ქალაქის ქუჩებში საცობებისა და გზის დაბინძურების პრობლემის მოგვარებას 2017 წლიდან ცდილობს. დაახლოებით 1000-მდე ტესტირების შედეგად კი წელს დაიწყო უკვე არა პროტოტიპის, არამედ სრული მანქანის დატესტვა. კომპანიის დამფუძნებელი და ხელმძღვანელიც ეთანხმება იმ ვარაუდს, რომ სამგზავრო გადაზიდვები 2025 წელს ხელმისაწვდომი გახდება, მაგრამ ამას მთელი რიგი დაბრკოლებები გადალახვა დასჭირდება. ასევე არის ვარაუდები, რომ ფრინავი ტაქსები იქნება საკმაოდ მომგებიანი ბიზნესი, რადგან ამ სერვისით მხოლოდ მდიდრები ისარგებლებენ ღირებულებიდან გამომდინარე. ასევე კარგი საშუალება იქნება რთულად მისადგომ ადგილებში საკვები პროდუქტებით, წყლით და მედიკამენტებით მოსახლეობის მომარაგების მიზნით, რაც საფრენი აპარატების კიდევ ერთი ფუნქცია იქნება. თუმცა ერთ-ერთი მიზეზი, რამაც შეიძლება შეაფერხოს მოწყობილობის რეალიზაცია, მკაცრი რეგულაციებია. ანუ მსოფლიოს ყველა ქვეყანას აქვს მკაცრი მოთხოვნების ჰაერო ხომალდისთვის ფრენის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. თუმცა მიუხედავად ყველაფრისა, ფაქტია, რომ ფრინავი მანქანები უკვე რეალობად იქცა და მასზე მომუშავე სტარტაპები მილიარდობით დოლარებს ხარჯავენ ბიზნეს მისაღწევად, რომელიც მხოლოდ დიდრების სათამაშო არ იქნება. შეცვლის მთელ ჩვენს ცხოვრების წესს და გადაადგილებასაც გაგვიმარტივებს.